შეყვალე გაზაფხულზე ია ხუთ უჯა დამოდიო არა მარა ლურჯად გადაიგურებო და ხო მეგონა მთელი ქვეყნის დედებს აკეტივნათ იმდენი ია ამოსულიყო ჩემს სოფლის მშვენიერმი დამოუშვი ძალზედ მეგვიდა და თან საფთვთად ყურებდი იებს მე ხომ თითოული ია დედის სრემი მეგონა უხრამდენი უტირმია დედა ჩემს ის სიყვარული დედამშთა მაგონა იასავით სპეტაკი ადამიანია დედა ეს პატარა საღამო გამთბარია იმ პირველი იების სურნელით და სიცოცხლის იმ შეგნებით რომ ია მხოლოდ დედის ცრემის ნაწათალზე ამოდის ამ საღამოს უძღვნის ჩვენს ძვირფას დედას რომლემაც გვასწავლეს იების სპეტაკის ადამშობლიური მიწის სიყვარული იასთან ერთად იბადება დედის დღესასწაულიც ვადიდოთ დედა რომლის სიყვარულმაც არც იზღვარეს ჩვენა საყვარელო სტუმრებო ხიდის თავის საჯარო სკოლის მე-5 ა კლასის მოსწავლეების სახელით მოგილოცავთ დედის დღეს ჩვენო ძვირფასო დედებო გისურვებთ დიდხანს სიცოცხლეს